მოგესალმებით, კოლეგებო, მივესალმებით სტუმრებს. ჩვენ სტუმრები გვყავს შტატი კოლორადოდან. მოიხსენებათ, რომ ჩემი მოადგილე და ბატონი ლაშა სირაბიძე იმყოფებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში ყარინ არჩევნების გადამამუშავებასთან დაკავშირებით. ეს რა ჩვენ ძირითადად ქალაქის პრობლემა არის, იყო ვიზიტით წასული და შესაბამისად ქალაქ გოლდენის მუნიციპალიტეტის დელეგაცია დღეს ჩვენთან არის სტუმრად ბათუმში, სტუმრად უпроსორად სამუშაო ვიზიტით, სტუმარი ქვია ჩვენთან ყველა უცხოელს, ვინ ჩამოდის და ყოფილი მერი ბატონი ბილი ქალაქ გოლდენის და მინდა სიტყვით უნდა თუ სურვილი აქვს რომ სიტყვით მოგმართონ, შესაბამისად გადავცემთ სიტყვას და ორიოდე სიტყვით. კი ბატონო, როგორ ჩათვლით საჭირო თუ გნებავთ ტრიბუნასთან მოვიდეთ. კი ბატონო. Well, good morning. First, I would like to thank Irakli and the folks of Batumi for being such wonderful hosts. We are thrilled to be in your beautiful city. მოგესალმებით ყველას, პირველ რიგში დიდ მადლობას ვუხდი ბატონ ირაკლის და ბათუმელებს ასეთი მშვენიერი მასპინძლობისათვის. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ მოგვეცა შესაძლებლობა ჩამოსულიყავით თქვენს ქალაქში. We were privileged to have Irakli and Lasha visit us in Colorado this past summer, and it was a good experience. It was a good experience for us. We enjoyed having them, and that was the first step in the program that we are now working on. ჩვენ დიდი პატივი მოგვეცა იმ ვიზიტის გამო, იმ ვიზიტით რომლის პარლებში ჩვენთან იმყოფებოდნენ კოლორადო შტატში, ქალაქ გოლდენში, ბატონი ირაკლი და ბატონი ლაშა. ეს იყო პროგრამა ქალაქებს შორის დამეგობრების პარლებში და ეს ვიზიტი მოხდა 2015 წლის ზაფხულში. ძალიან საინტერესო ვიზიტი იყო. I have two very talented people with me, and I would like to introduce Teresa Warsham and Ann Byerly, both from the city of Golden. Teresa is our sustainability coordinator, and Ann is our deputy director of public works and does utility work for the city. They are very smart, and they will contribute an awful lot to the program we will put together for you. ასევე მინდა წარმოგიდგინოთ გოლდენის დელეგაციის ორი კიდევ ჩემს გარდა კიდევ ორი წევრი, ორი ქალბატონი, ესენი არიან ქალბატონი თერეზა ვოშამი, რომელიც არის ქალაქ გოლდენის მდგრადი განვითარების პროგრამის კოორდინატორი და ასევე ქალბატონი ენ ბირლი, რომელიც არის მოადგილე საზოგადოებრივ სამუშაოთა დეპარტამენტისა, ასევე ქალაქ გოლდენისა. ესენი არიან ძალიან ნიჭიერი და ძალიან თავისი საქმის პროფესიონალი, მწოდნე ადამიანები და დაგვეხმარებიან იმ პროგრამის, ესე ვთქვათ, გამართვაში, რომლის გამართვასაც ჩვენ ვაპირებთ ქალაქ ბათუმში. Our goal for our trip here is to significantly help create a pilot program that would allow solid waste that does not need to go to the landfill to be diverted. We are looking at creating a pilot program with recycling companies here in Batumi that will begin the process of recycling so that much of the material that currently goes to your landfill that is expensive to put there and has the opportunity to be reused can be. So our goal for this week is to complete
a pilot program to provide as much expertise in how that should work, so that when you start the program, you will be successful, and that it can successfully then be expanded through the entire community. დიახ, ჩვენი ვიზიტის ფარგლებში ჩვენ ვაპირებთ წამოვიწყოთ საპილოტო პროგრამა ბათუმში. ეს საპილოტო პროგრამა შეეხება მხარი ნარჩენებს, ანუ მისი მიზანია, რომ მხარი ნარჩენები გადამუშავდეს. ბევრი მხარი ნარჩენი მიდის ნაგავსაყრელზე, რაც არ არის ეფექტური, იმიტომ რომ მხარი ნარჩენები შეიძლება გამოყენებული იქნას ხელახლა და ამისათვის შეიძლება გადამუშავდეს. ჩვენ ამასთან დაკავშირებით ვითანამშრომლებთ გადამამუშავებელ ნარჩენების გადამამუშავებელ კომპანიებთან და გავიზიარებთ ჩვენს გამოცდილებას იმისთვის, რომ ეს აღნიშნული მიზნების მისაღწევად ბათუმის საპილოტო პროგრამა იყოს წარმატებული. So thank you. We are very happy to be in your beautiful community, and we will do everything we can to help make your recycling program successful. Thank you. ასე რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მხარი ნარჩენების საპილოტო პროგრამა, რომელიც გვინდა რომ ჩატარდეს ბათუმში, იყოს წარმატებული. ჩვენ ამისათვის ცდას არ დავაგლებთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მასპინძლობისთვის. დიდი ბოდიში პატარა განცხადება მინდა გავაკეთო. იმის გამო, რომ დღეს საკრებულოს სტუმარი და ამერიკის ელჩი ჩამოვიდა ბათუმში, ჩვენ დღის წესრიგი ამ მხარნარჩენების კომისიასთან დაკავშირებით ოდნავ შეიცვალა და გამგებლები ბრძანდებით არის და მინდა გაგაფრთხილოთ, რომ ჩვენი შეხვედრა გოლდენის დელეგაციასთან შედგება არა 12-ის ნახევარზე, არამედ 2 საათისთვის ბრიფინგ რუმში და რო იყოთ ასევე მრჩეველთა საბჭოს შეხვდებით 2 საათზე. ეხლა ჩვენ დღის წესრიგით გავალთ და გვერდით დავიწყებთ მუშაობას, სადაც ხვდებით იმ კომპანიის წარმომადგენლებს, რომლებიც მეორად გადამუშავებას აწარმოებენ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრებს და დოქტორ თქვენ ერთოთი არ წახვიდეთ. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სტუმარი გვყავს 1916-21 წლებში ქალაქს ყავდა ქალაქის ხელმძღვანელი იყო კონსტანტინე საბახტარიშვილი 1916-21 წლების შუალედში. ანუ ამ ადამიანის ირგვლივ არ მოიპოვება პრაქტიკულად და ამ წირი ინფორმაცია მოიპოვება და დღეს რაღაც წარმოგვიდგინოს უნდა ქალბატონი მომძანდება, დიახ, გააკეთეთ კომენტარი ამ ადამიანის. კი ბატონო, გაუკეთეთ ანოტაცია. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ბათუმის საკრებულოს დღეს მასპინძლობისათვის. ჩემთვის ძალიან სასიამოვნო მოვლენაზე მინდა თქვენი ყურადღება შევაჩერო. კერძოდ, როგორც საკრებულოს თავმჯდომარემ უკვე მოგახსენათ, კონსტანტინე საბახტარიშვილი, რომელიც იყო გარკვეული პერიოდი ქალაქის მერი, აგრეთვე საკრებულოს წევრი, თავმჯდომარე, წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების წევრი, თუმცა ამ ადამიანის შესახებ ძალიან მწირია ინფორმაცია ისტორიულ წყაროებში და ჩვენთვის ძალიან სასიხარულო იყო, როდესაც ცოტა ხნის წინ ჩვენ დაგვიკავშირდა ნოე ჟორდანიას მთავრობის ხაზინადარის ბატონი ვასო წულაძის შვილიშვილი, ქალბატონი ნინო ტარასაშვილი, რომელმაც გითხრა, რომ მასთან ინახებოდა დოკუმენტაცია კონსტანტინე საბახტარიშვილის შესახებ. ქალბატონი ნინო ჩვენი თხოვნით შეძუხდა და ბათუმში ჩამოვიდა და დღეს პირადად შეუძლია გადმოგცეს ეს მასალა, რომელიც აი ბატონმა რამოზმა და ბატონმა ოთარ გოგორიშვილმა უკვე დაგვიდასტურეს, რომ ისტორიული მკვლევარებისათვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი მასალაა. გარდა ამისა, ბათუმის მუზეუმი უნდა გავხსნათ მოგეხსენებათ და მუზეუმისთვისაც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი მასალაა. გარდა ამისა, ძალიან სასიამოვნოა, რომ ბათუმის ის მდიდარი ტრადიცია თვითმმართველობის და ძალიან მნიშვნელოვანი ტრადიცია, რაც გააჩნია აი ამ ისტორიასაც შეავსებს და ჩვენ დღეს შესაძლებლობა გვაქვს, რომ ეს ერთი ფურცელი გავაცოცხლოთ ამ მნიშვნელოვანი და მდიდარი ისტორიისა და ტრადიციისა. დიდი მადლობა ყურადღებისათვის და ქალბატონ ნინო ტარასაშვილს თხოვ რამოდენიმე სიტყვით მოგვიყვეს აი ამ ისტორიის შესახებ. გამარჯობათ ბატონო, ისა ბატონებო.
ეს ისტორია არის, რომ ისა საბახტარაშვილის ძმისშვილი იყო, ჩემი დის ნათლია და როცა გარდაიცვალა უთხოვა, რომ ეს ძალიან გთხოვთ, რომ წაიღეთ ბათუმში. რატომ კოლონიაში იყო, რომ რაც ხახალდი იყო, უნდა ყოფილიყო დაბრუნებული საქართველოში. მე ბაბუაჩემიდან ვიცი, რომ ყველაფერი უნდა დაბრუნდეს, როგორც ლევილიც უნდა დაბრუნდეს და ეს იყო მისი ნაყიდი, ქართული ფულით, რა თქმა უნდა, მაგრამ მისი ამორჩეული იყო და როგორც შატოს უძახით, რა შატო არ არის, მაგრამ დიდი სახლია, ასე ვთქვათ. და თვითონ ლევილის სასაფლაო იმანაც ამოერჩა, იმიტომ ძალიან შორს არ იყო ამ შატოში და ამ შატოში ცხოვრობდნენ მთელი სოციალისტები საერთოდ და დიდი სახლი იყო, მაგრამ თითო-თითოს ჰქონდათ ერთი ან ორი ოთახი, მეტი მაინც ადგილი არ იყო ყველასთვის. ისე რომ მიხარია, რომ ეს დღეს გადმოგცეთ და თქვენ ბათუმში იყო ეს, მაგრამ ასლი მჭირდება, იმიტომ ლევილში მთხოვეს, რომ როგორ თუ წაიღე ბათუმში და ჩვენ არა გვაქვს ასლი. ისე რომ მეც მექნება ერთი ასლი. ძალიან დიდი მადლობა. შეიძლება ბატონო ირაკლი. მე ცოტა მაინც განმარტებას გავაკეთებ, რომ საკრებულოს შემადგენლობა საქმის კურსში იყოს. კოტე საბახტარაშვილი არა მარტო ბათუმში, არამედ მთლიანად საქართველოს ეროვნულ მოძრაობაში უმნიშვნელოვანესი ფიგურაა, მაგრამ მის შესახებ თუ ჩვენ ნაკლებად ვიცით, ეს მის ბრალია, რომ ჩერერთი ჩვენთან ძალიან გვიან ჩამოაღწია დამოუკიდებლობამ და მისი მოღვაწეობაც ხანმოკლე იყო და მეორეც ის შემდეგ ემიგრაციაში წავიდა. მის შესახებ მაინც გვაქვს ჩვენ მასალები, მისი შეხვედრები უცხოურ დელეგაციებთან, ოსმალეთის, ინგლისის, გერმანიის დელეგაციებთან, მისი გამოსვლები, აგრეთვე ქალაქის მაშინდელ გამგეობაში მუშაობის პერიოდი, ჯერ გამგეობის წევრი გახდა, შემდეგ მოადგილე იყო, ასრულებდა ქალაქის საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობასაც. გვაქვს აგრეთვე მიგნებული ფოტოსურათი, ცოტა ისეთი პატარა არის, ძალიან კოლექტიურია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ჩვენთვის, რაც ახლა ქალბატონმა თქვენ მოგართვათ, ჩვენთვის არის ძალიან დიდი ჯილდო და ძალიან დიდი განძი იმისათვის, რომ ამ ღირსეული ადამიანის შესახებ მოსახლეობას საქართველოს ჰქონდეს ჭეშმარიტი წარმოდგენა და მას კიდევ ამავე დროს საკადრისი პასუხიც მივაღოთ. დიდი მადლობა. ბატონო ირაკლი, სანამ სხდომას დაიწყებთ, თუ შეიძლება ერთი კითხვა მექნება, ჩვენ გველოდება სტუდენტები, სტაჟიორები, რომლებსაც უთხრეს, რომ 9 საათში შევძლებდით მათ მოსმენას. თუ კი ესეთი დაპირება არის საკრებულოს მხრიდან გაცემული, მაშინ იქნებ ჯერ მათ მოусმინოთ და მერე დავიწყოთ საკრებულოს სხდომა. იმიტომ უხერხულობაში ვართ, ვალოდინებთ ადამიანებს. როგორ? 9 საათში შევძლებთ მოსმენას. არა, მე ვიცი სტუდენტებისგან თვითონ, რომ ქალბატონი რა თქმა უნდა, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში მე ვიცი, რომ მალე ელოდება ის ხალხი და იმიტომ არიან სწორედ მოსულები. 9 საათში როგორ შევძლებთ მოსმენას? ჯერ 6 საკითხი გვაქვს და ხომაც ისეს მალე დასრულდება და ხომა დასრულდება და შემდეგ მოусმენთ რა პრობლემა არის საკითხები რომელიც ასტრაფოა ეხლა და 6 საკითხი გვაქვს ამიტომ ჩავეტიოთ რეგლამენტში ყველა და 9 საათში ხომასაც დავასრულოთ ბატონო ყობა თუ გნებავ დავტოვებ დარბაზს და 5 წუთში დაასრულებთ არ დაასრულე 5 წუთში არ დავასრულე რეგლამენტი რომ დავიცვან 9 საათს არ დაგჭირდება ხომისთვის რეგლამენტი დავიცვათ დათვალე 6 საკითხი გვაქვს სხდომა გახსნილად გამოაცხადეთ კი ბატონო მოკლედ ღირსასიგი ყველას დარიგებული გაქვთ თუ რაიმე შეკითხვები გაქვთ ღირსასიგთან დაკავშირებით
ვარაუდ მოშ თუ შეიძლება განვიხილოთ კენჭისყრას დავაყენოთ რეგლამენტში ცვლილებების პროექტის დღის წესრიგიდან კიდევ ერთხელ განმეორებით ამოღების შესახებ, რადგან განმარტებები ბევრი გაკეთდა, არა მარტო ჩვენს მხრიდან, არამედ სხვა პარტიების მხრიდანაც და საზოგადოების წუხილიც გამოიწვია შტატების გაბერვისკენ მიმართულმა ქმედებებმა. ამიტომ თუ შეიძლება ეს საკითხი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე იქნეს ამოღებული დღის წესრიგიდან. მოადგილი შტატის დამატებასთან დაკავშირებით. მოგესალმებით ყველას. იურისტებთან შეკითხვა მაქვს ასეთი. მე რა თქმა უნდა ვემხრობი ყობას ინიციატივას, მაგრამ ჯერ პირველ რიგში პირველი საკითხი დავაყენოთ კენჭისყრაზე და ანუ კენჭისყრა არ ჭირდება. ცნობათ უნდა მივიღოთ და მე სრული შემადგენლობა რო ვიქნებით ამ საკრებულოს წევრების, მე ვიმჯეროთ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. რაზეა საუბრობ ნოდარ ვერ მოგისმინე. პირველი საკითხი რომელიც დღის წესრიგი თუ ვერ დავამტკიცეთ პირველ საკითხს როგორ განვიხილავთ? ეს კენჭისყრაზე არ არის ბატონო თემური, კენჭისყრა ჭირდება, ცნობათ უნდა მივიღოთ ჩვენ. არა, კენჭისყრა ჭირდება, როგორ არ ჭირდება და დღის წესრიგში გიზის. რატო ახლა უმრავლესობა რომ წინააღმდეგ იყოს ამ ადამიანის უფლებამოსილების ცნობით ის ვერ გახდება საკრებულოს წევრი თუ რა ხდება? რა თქმა უნდა კენჭისყრა ამას. ეს ეგ მაგაზრზე ვიყავი, მაგრამ თურმე ჭირდება კენჭისყრა. მე გუშინ იგივეს ვამბობდი, მაგრამ თურმე ჭირდება კენჭისყრა. ეს ეგ უმრავლესობა რომ გადაწყვიტოს რომ კი რა, ხელი რო არ ავწევ შესაბამისად უფლებამოსილება არ უნდა ეცრა, რა ვიცი. სასამართლოს დამავალდებულებს ხელი აწიო? ვერ დაზანეთ დაგავალდებულებს ხელს, რა ვიცი. არა, ხო და მე იგივე აზრზე ვიყავ. კარგით, რა მნიშვნელობა მივიღებთ დღის წესრიგს, დავამტკიცებთ დღის წესრიგს, შესაბამისად მე ვცნობთ მაგ ადამიანის. მე უბრალოდ ფრაქციებს მინდა ვთხოვო გამოხატონ პოზიცია დაყენებულ კენჭისყრასთან დაკავშირებით. ანუ ამოვიღოთ საკითხი თუ არა, ფრაქციების პოზიცია არის. რატო ფრაქციების პოზიციაც მნიშვნელოვანია ჩემის აზრით? ერთხელ იქნა დაყენებული კენჭისყრაზე, ამოვიღებული იქნა, დიახ. და მე ისევ შევიტანეთ. რა შეიცვალა? შეიცვალა ბევრი რამე. აბა რა შეიცვალა? კონსულტაციები გავიარეთ. რა შეიცვალა? ფაქტია. ამისნოლობა აქვს, ეხლა რა შეიცვალა რა? შემადგენლობა. ევან, ესე ვერ ვიმუშავებ, გამორიცხული ამბავია რა. აგრებულოს შემადგენლობა არ შეცვლილა, იგივე ადამიანები ვართ, იგივე პოზიციები გააჩნია აქ დამსწრე საზოგადოებას და საკითხი ისევ შემოდის. გეკითხებით რა შეიცვალა? შენ კენჭისყრაზე ვაყენებ საკითხს. ამოღებასთან დაკავშირებით. კი ბატონო. იქნება გადაწყვეტილება უმრავლესობის ამოვიღებთ. არ იქნება დარჩება და გავაგრძელებთ მუშაობას. რა გავაკეთო ახლა? ბატონო? ანუ ბატონი ფრიდონი უჭერს ხარს მოადგილის დამატებას? თუ რაზე გაფსაუბარი? არა, კი, ისა, უბრალოდ იყო თხოვნა რომ იქნებ თუ აქვს პოზიცია ფრაქციებს დააფიქსირონ. პოზიცია თუ არა აქვს პოზიცია და ახლა ძალით ხوار ვათქვი იმეს რა. კი ბატონო. გავაყენოთ კენჭისყრაზე აღნიშნული საკითხი. ამოღების შესახებ. დიახ. და გადაწყდება ყველა ფრაქციების პოზიციები რა თუნდა ახლა მაგას. ესე ვერ და რაც პირველია კენჭისყრას დავაყენოთ ფრაქციის პოზიცია გამოჩნდება კენჭისყრის შედეგებით. რა თუნდა ახლა ზედმეტი ფრაქციისა, მე მგონი დროის კარგვა იქნება თორე რა პრობლემაა. კარგი, ბალოთ. მეორე საკითხია ხო რეგლამენტში. დიახ, მეორე საკითხს ვაყენებთ დღის წესრიგის მიღებამდე კენჭისყრაზე ამოღებასთან დაკავშირებით. ვინ არის მომხრე რომ ამოვიღოთ დღის წესრიგიდან მეორე საკითხი? 1 2 3 4 5 6 წინააღმდეგი. დათვალეთ. 6 იყო და დანარჩენი წინააღმდეგია ბატონი ფრიდონის გარდა, იმიტომ რომ არა უფლებამოსილება მისი ჯერ ცნობილი. დათვალეთ. ო 21 არესრება. 21 არესრება, ბატონ ფრიდონი არესრება. კარგით, მალობთ. ანუ რჩება დღის წესრიგში საკითხი და სხვა კითხვები გააქვთ. ანუ 20 ადამიანია დარბაზში. ხო, კარგით, მაშინ დავამტკიცოთ დღის წესრიგი და უყაროთ კენჭი, ვაყენებთ დღის წესრიგს კენჭისყრაზე. მომხრე. წინააღმდეგი. მალობთ.
კი ბატონო. ხო, მოკლედ ვიტყვი, უბრალოდ მოგეხსენებათ ყველას, რომ მიმდინარეობს ეს გერმანული პროექტი კანალიზაციის რეაბილიტაციის მესამე ფაზა, რომელიც ძალიან საშური და ძალიან კარგი საქმეა, თუმცა ამ სამუშაოსთან დაკავშირებით ძალიან ცუდი მდგომარეობა ქალაქის იმ ტერიტორიაზე, სადაც სამუშაოები მიმდინარეობს. გადათხილია პუშკინის ქუჩა, წერეთლის ქუჩა და ყველა იქ ჭაობის მიმართულება. მე მესმის, რომ სხვაგვარად ეს ვერანაირად ვერ გაკეთდება და ეს ძალიან სერიოზულ დისკომფორტს უხდის მოსახლეობას. ამიტომ იქნებ შესაძლებლობა იყოს, რომ როგორმე რომ მოვახერხოთ მოსახლეობის ინფორმირება, მართალია ჩვენ დეპუტატები გავდივართ, ველაპარაკებით და გარდა დეპუტატების გარდა გამგებლებიც ვიცი, ხშირად ესაუბრებიან მოსახლეობას და უხსნიან მდგომარეობას, რომ ამ მესამე ფაზასთან დაკავშირებით, მაგრამ ალბათ ყველა თითოეულ ადამიანთან მისვლა ძალიან ძნელია და იქნებ მერია მოახერხოს და საინფორმაციო ბანერები გამოვკიდოთ რამოდენიმე ადგილზე, რომ სადაც იქნება ახსნილი თუ რა სამუშაოები მიმდინარეობს, როდის დამთავრდება და როდის მოხდება ამ ქუჩების აღდგენა. მიმაჩნია ეს საშურის საქმეა და საჭირო გასაკეთებელია. მადლობთ. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და კადრებზე მოგახსენოთ რა, კადრებიც გავვრცელდა ინტერნეტით და მინდა ჩემი პოზიცია დავაფიქსირო ამასთან დაკავშირებით. ნამდვილად ამაზრზენი კადრები იყო და მართლაც სული შემძვრელი იყო ის, რაც დარწმუნებულია მთლიანად საქართველოს ნახა. მაგრამ მინდა ერთი რამეს ვთქვა, რომ წინა ხელისუფლება ამ კადრების მეშვეობით ხელისუფლებას ინარჩუნებდა და სამწუხაროდ ეს ხელისუფლებაც ამ კადრებს იყენებს იგივე მიზნების და გამო. ძალიან გთხოვთ, მოუწოდება ამ შემთხვევაში ოცნებას მესმის, რომ ძალიან ცუდი იყო, მაგრამ ნუ არ გამოვიყენებთ ამ კადრებს ხელისუფლების შესანარჩუნებლად და ისეთ მძიმე მდგომარეობაში ხალხს კიდევ ერთხელ ნუ გავაღიზიანებთ, იმიტომ რომ ეს ძალიან მოქმედებს ფსიქოლოგიაზე, ეს ძალიან მოქმედებს ახალგაზრდებზე და ჩვენ ქართველობაზე მოქმედებს პირველ რიგში რა, მეგობრებო, მინდა გითხრათ და აქედან გამომდინარე ძალიან გთხოვთ, ნუ აღარ მოხდება ამ კადრების გამოყენება და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ძველი ხელისუფლება ამას აკეთებდა იმის გამო, რომ ხელისუფლება შეენარჩუნებინა და რაღაც ძალიან საეჭვო დამთხვევაა კვლევების შემდეგ ამ კადრების კიდევ ერთხელ გამოჩენა რა. მე არავის ჩემი პარტიის წევრები? შეიძლება. თქვენ ისეთ განცხადებას დაგედებ ბატონო ჯაბა, მოსამართლესავეთ გამოძიებას დაასრულე უკვე და ხელისუფლებას არა, მე ახლა მაგ გამოძიების ამ კადრების გავრცელება და ჯერ არავის არ უთქვამს რომ ხელისუფლება მაგ ისა რა ქვია, გამოძიების ისა რა ქვია, შედეგები ჩათვალე ცნობილი გაქვთ უკვე და ძალიან ლეგიტიმური კითხვა დაგისვა, ლევანი იქნებ ვისაც ხელთ ქონდა ეს კადრები იმან დაუნთქია რომ ყველაფერი ჩვენ დაგვრალება. კითხვების დასმის ოსტატები იყვნენ ნაცმოძრაობა კონტრკითხვების და ოღონდ დაებრალები და სამწუხაროდ როგორც ჩანს ბუბა მართალია თუ ჯაბა მართალია, იმიტომ რომ სტილი დაცული გაქვთ და აბსოლუტური ჩაბღაუჭება გრძელდება თქვენი მხრიდან ხელისუფლებაზე. ამიტომ ძალიან გთხოვთ იმ მოწოდებას, რაც ჯაბა გააჟღერა, უბრალოდ დაეთანხმოთ ან არ დაეთანხმოთ და ამაზე დავა თქვენი მხრიდან არის უხერხულობა ელემენტარულად. საერთოდ მეგობრებო, უკაცრავად ბატონო თემურ, მე მოგвеცი ერთი სიტყვის ხელისუფლება. არა, დავასრულებ თემურ რა. ვიცი, ვერ ასრულებ, სულ ლაპარაკობთ. ერთი ამბოვიღე ხმა და იმ ძში ჩაეჭარეთ, რა შეიძლება მე. გისმენდით ხო? ბატონო თავმჯდომარე, ახლა თუ არსებობს საერთოდ პოლიტიკური მორალი, ამ კადრების შემდეგ ნაციონალური მოძრაობამ თვითლიკვიდაცია უნდა გამოაცხადოს. ეს იქნება ყველაზე ზნეობრივი გადაწყვეტილება. მაგრამ ფაქტის გამკეთებლები თქვენ ვერ ხართ და ვერც იქნებით, იმიტომ რომ ზნეობა არა პოლიტიკური. მე ვლაპარაკობ როგორც პოლიტიკურ მოძრაობაზე და არა იმაზე პიროვნებებზე. ის კადრები რომელიც გავცერდა მართლაც ამაზრზენია და ეს არის სახე სისტემური დანაშაულის. და ახლა ერთმან უკნას ის 28000 ფაილი რომ გაიხსნა და ყველა ჩვენო, მაშინ რა დღეში აღმოჩნდებით ჩვენ და ქვეყანა. ბატონო ლაპარაკის დიგიას. ხოდა მაგას ვამბობ ბატონო ჯაბა დავამატებ გავარცობ ამ თემას. მაგას ვამბობ ბატონო თემურ რომ ეს კადრები კიდევ აღარ უნდა ამოვიდეს და
ისა საზოგადოებას უკვე ყელში აქვს ეს ამოსული რა. ბატონო ჯაბა, სწორედ ამაზე ალბათ ნაციონალური მოძრაობა გაგცემთ პასუხს, მაგრამ მე რაც ვთქვი, დარწმუნებული ვარ თქვენს გაწუხებთ ეს ამბავი. რა სიამოვნებით უყურეთ ახლა თქვენ მაგ კადრებს, დარწმუნებული ვარ არავის არ სიამოვნებს. ბატონო ჯაბა, სწორედ თქვენ წამოწიეთ ახლა ეს თემა და თუ ნაციონალური მოძრაობა იყენებდა როგორც თქვენ ამბობთ საკუთარი ხელისუფლების შესანარჩუნებლად, მაშინ ასე ვიტყვი. ეხლა ამ ინფორმაციას თქვენ იყენებთ თქვენი პარტიის რეკლამირებისთვის და იმიტომ და თემა წამოწიეთ თქვენ. ჩვენ საერთოდ არ ვაპირებდით ამ თემას საუბარს. მადლობთ. მე ვფიქრობ, ამ დარბაზში გასარკვევი არა კადრების საკითხი. ნოდარ თუ ამ თემაზე საუბრობ, ახლა წავალთ პოლემიკაში, კი ბატონო. ძალიან მოკლე განცხადებას გავაკეთებ აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით. ძალიან ცუდია რომ ამ თემასთან დაკავშირებით მიწევს საუბარი და ჩემ კოლეგებსაც უწევს საუბარი. მე რა თქმა უნდა ამარზენია ის კადრები რომელიც კადრებიც გავცილდა და მე ზუსტად იმ ადამიანებს ერთმანეთს რა გვერდში გავარ რომლებიც ითხოვდა იმ ადამიანების გასამართლებას და დამნაშავეების შემკვეთის შემსრულებლის დაჟას და მე ყოველთვის ვიქნები იქ სადაც აღნიშნული მოთხოვნა იქნება. უბრალოდ ძალიან ცუდია როდესაც თავისუფალ დემოკრატები აკეთებს კერძოდ ჯაბა ბერიძე აკეთებს ამ განცხადებას ხელისუფლების შენარჩუნებასთან დაკავშირებით. მინდა მას შევახსენო და მინდა შეგახსენოთ თქვენ რომ თქვენ ამ კადრებით მოხვედით ხელისუფლებაში. თქვენ მოხვედით ცოცხლად ხელისუფლებაში და თქვენ აპირებთ ცოცხლების კადრებით დარჩეთ ხელისუფლებაში და უბრალოდ ერთხელ და სამუდამოდ ძალიან სიცხვილია რომ ამ კადრებით და საქართველოს მოსახლეობის ფსიქიკაზე და მორალზე სპეკულირებთ რა. ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს. თქვენ მე-4 წელია ხართ ხელისუფლებაში მეგობრებო. მე-4 წელია. არ არის უკვე რა. ცოტა გასული, ძალიან ბევრია, მე-4 წელი დაიწყო. და ერთხელ და სამუდამოდ უნდა გამოიწიოთ აღნიშნული საკითხი და უნდა დამთავრდეს ამ თემაზე სპეკულირება. მე-4 წელი დაიწყო და მე-4 წელი დაიწყო. და გამოიწიეთ კადრები და დაიჭირეთ ბატონო დამნაშავეები. ის ადამიანები, რომლებიც კადრებში ჩანს, ზოგიერთები დაწინაურებულია. ის ადამიანები, რომლებიც 26 მაისს არ ბებდნენ. ის ადამიანები არის დღეს წამყვან თანამდებობაში. თქვენ წამყვან თანამდებობაზე და თქვენ ხელისუფლებაში. თქვენ მორალზე მე მელაპარაკებით? 4 წლის განმავლობაში არაფერი არ გაიკეთებიათ და ადამიანები დააწინაურეთ, წაიყვანეთ თანამდებობაზე ყავთ. ის ადამიანები, რომლებიც იმ კადრებში არის, რომლებიც ვინ? ის კადრებში ვინც არის რა, რომ გამოიძიეთ? ვინმე დააკავეთ? და დააკავეთ 4 წელი რას ვერ იძიებთ, რა ვერ დაამთავრეთ აი ადამიანები. 4 წლის განმავლობაში. 4 წლის განმავლობაში ხელისუფლებაში ხართ და გამოიძიეთ და დაამთავრეთ. მადლობა. ბატონო ირაკლი, ერთ-ორ სიტყვას მეც ვიტყვი ამ თემაზე, თუ შეიძლება, საერთოდ მიმაჩნია რომ თქვენ ძალიან სწორად გამოხატეთ, რომ ჩვენ აქ რა უნდა გავაკეთოთ, ან დოკუმენტი მივიღოთ, რამე წერილი გავაგზავნოთ თუ რა. რაც შეეხება უმრავლესობის პოზიციებს, მინდა ბატონოს მოვახსენო, რომ რესპუბლიკური პარტია იყო პირველი, რომელმაც ეს პოზიცია გამოხატა. თუ ნახეთ თქვენ ზურაბიშვილის დავით ზურაბიშვილის პოზიციაც იყო სოციალურ ქსელებში, იყო შემდეგ თინა ხიდაშელის პოზიციები და ასე რომ რესპუბლიკური პარტიამ უმრავლესობის ერთ-ერთმა წარმომადგენლმა გააკეთა პოზიცია, გააკეთა ნეგატიური პოზიცია, რომ არ შეიძლება ამ კადრების ასე გამოქვეყნა. მე ეს კადრები არ მინახავს, ვიცი რაც იქნება შიგნით, მე არ შემინდა, მე არც ნერვები მყოფნის მაგისთვის და არც ფსიქოლოგიურად რომ მზად რომ ის ვნახოთ. მე არ გამიხსნია ეს კადრები, არ მიყურებია, მაგრამ ვიცი რაც იქნებოდა შიგნით. ამიტომ მართლა ეს იყო არასწორი საქციელი, რბილად რო ვთქვათ, ვინც გააკეთა მე არ ვიშურ ხელისუფლების ანგენ რომ არ ამგონია რომ ეს ხელისუფლების გაკეთებულია, შეიძლება ვიღაცას უფრო აწყობდა ამის გაკეთება, რომ არეულიყო რაღაც სიტუაციები, არ ვიცი. ამიტომ ჩვენ დღეს გავაგრძელოთ ჩვენი საქმე, რაც აგვაქვს, ვიმუშაოთ ჩვენ საქმეებზე და ეს განცხადება დავტოვოთ, განცხადება დამთავრდა. მე მგონი აქ ამის განცხადების გაკეთებას არ ვიცი რა ფასი ქონდა. მოდი, მადლობთ. მადლობთ. კოლეგებო, გაკეთდა განცხადება. მე ვფიქრობ კიდევ ერთხელ იმაზე ვარ, რომ ამ დარბაზში არ უნდა იხილებოდეს ესეთი საკითხები, მაშინ ოდესაც ბატონი თამაზი თუ არ მოусმენს ეხლა და მინიმუმ ხელშეგვიშლის, ერთ სხვა ვერ გაიგონებს. მილიონი სხვა პრობლემა არის ქალაქში, რომელიც ჩვენს გარეშეც მოივლება და გამოიძებენ ვინ გაავრცელა, საიდან გაავრცელდა, ვინ დაავალა და ასე შემდეგ. რაც შეეხება ბატონი ზურაბიშვილის
კომენტარიც წავიკითხეთ ქალბატონი თინა ხიდაშელის, მაგრამ ბატონი ზურაბიშვილის კომენტარი ვერ წავიკითხე 2012-ში რომ გავრცელდა იგივე კადრები დაახლოებით. ანუ ჩემი პოზიცია ესაა, მე წავიკითხე პირველი ბატონი ზურაბიშვილის კომენტარი და მაშინაც გაეკეთებიათ კომენტარი 2012-ში რომ კადრები გავრცელდა, როცა ხელისუფლებაში მოვდიოდით. ანუ ჩემი პოზიცია ეს მხოლოდ არა პარტიული და არა ვთქვათ უმრავლესობის, ჩემი როგორც ერთი ირაკლი ჭეიშვილის პოზიცია. ანუ კრიტიკული თუ ხარ ეხლა უნდა იყოფილიყავი მაშინაც. კრიტიკული, როდესაც 2012 აი, ბატონო ირაკლი, ვერ დაგეთანხმებით მაგ პოზიციაში, არ მინდა ხა კამაჩი შემოსვლა, ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ 2012 წელში იყო სხვა სიტუაცია, იყო სხვა პირობები და ჩვენ კი არ მოგვიგია ცოცხებით ნაციონალურ მოძრაობამ წააგო და და ის დაანახეს, მომენტი იყო დანახებული და მის მერე გავიდა მართალია 3 წელი ხელისუფლებაში ვარ და დღეს კიდევ ამ კადრების გამოქვეყნება და კიდევ როდესაც თანამდებობის პირები ამას აზიარებენ, ცოტა არ იყოს უხერხული მომენტია. ეხლა მე გავაზიარე ბატონო თემურ და თქვენ თუ ფიქრობთ რომ ეს არ უნდა გამეკეთებია, ეგ თქვენი მოსაზრებაა და თქვენ ყოველთვის წყნარად ფიქრობთ რომ უნდა იყოთ სხვისი ხელით აკეთოთ საქმე, სხვისი ხელით მოხვიდეთ ხელისუფლებაში, ეს არის ჩემი შეხედულება, ხო და ეხლა ხო კი ბატონო ეხლა თუ არ უნდა გამეზიარებია თუ გამეზიარები, ეს არის ჩემი გადაწყვეტილება და მე გავაზიარე ის კადრები მაშინ როდესაც ვნახეთ იმ წუთას. ხო და ეხლა მე თუ მაგას მეუბნებ და არ უნდა გამეზიარებია, მე ჩავთვალე საჭირო და ხვალ რომ კიდევ გამოქვეყნდეს, კიდევ გავაზიარებ ამ კადრებს და 10 ჯერ კიდევ გავაზიარებ. ეს არის ჩემი პოზიცია, მე გავაზიარე თუ არ გავაზიარე, ეხლა თქვენ კიდევ ამ სხვისი გაკეთებული საქმით აპირებთ მე საქმის კეთებას და ეხლა ესე ხართ, მე რაც ტელევიზორს უყურებ და პოლიტიკაში ვარ და ვხედავ და ანალიზს ვაკეთებ, თუ რაიმე საერთოდ წარმოდგენა მაქვს პოლიტიკაზე, ესეა და თუ ვინმე სხვანაირად ფიქრობს სხვა შეხედულება აქვს, მართლა გამომარჯოს კაცო. მე ესე ვფიქრო და ჩემი ერთი პიროვნების ირაკლი ჭეიშვილის მოსაზრებაა. ჩემი ერთი პიროვნების და მე მხოლოდ ეხლა მე გავაზიარებ თუ არ გავაზიარებ კადრებს მაგას მე გადავწყვიტავ. როგორმე. კარგი, დიდი მადლობა, დიდი ბოდიში თუ რამე არაკორექტული ვიყავი, დიმა გადავიდეთ დღის წესრიგზე რა. რაზე? იმ ხელა ორმოებია უკვე მართლა მანქანის გავლა შეუძლებელია რა უბრალოდ ბატონო თენგო პირებული შეგახსენოთ სად იყო ბატონი გიორგი ერმაკოვის განცხადება მახსოვს რომელიც ასე აღწერდა რეაბილიტაციის პროცესს წავა ტრაქტორები გათხრით უკან გაყვება ასფალტი ამას დაეყრება გამწვანება ბარდიური ყველაფერი უცებ ასე გავაკეთე. სადა? მუშაც არ მოძრაობს, ლენტიც არაა გაჭიმული. ეს იყო დაპირებული გრეიდერი. არა, თქვენ რომ ამბობთ რომ არ დაპირები ხარო? მენოთ რა ბატონაკობა იმის თქვენთვის არ დამისვია ეს შეკითხვა ბატონ თენგოს დაუსვიდა. მოусმინოთ და
და ბატონო თები თან არა მიკროფონში არ იყავი და მეთქი ისე შეიძლება ეხლა დავსვა. ბატონ თენგის, ესე იგი 12 საათზე თავდება ტენდერი, გამოვლინდება გამარჯვებული. გამარჯვებული კომპანია რამდენ ხანში გაივლის გრეიდერით? რამდენ ხანში? კაპიტალურზე არ არის საუბარი. მინიმალური მაინც გააკეთეთ ხალხი. ტენდერი რაზე გამოცხადა? გადათხრაზე ვარ თქვით ახლა? ახლა ცოტა სხვანაირად. თენგო, ხო არ მიპასუხებ ანგისის ქუჩასთან დაკავშირებით, ბატონო თენგო, ანგისის ქუჩასთან დაკავშირებით რა ხდება, რომ ამდენი ხანია გადათხრებია და ეს უახლოესი პერიოდი უკვე 3 თვე გრძელდება და ბატონო თენგის ვერ დავამთავრებ მადლობა მე და გითხრათ ჩაობის ტერიტორიაზე როგორც მაჟორიტარმა დეპუტატმა იქ დაწყებულია და უკვე ძალიან სწრაფიტები და ხარისხიანად მიმდინარეობს მინი საფეხბურთო სტადიონის მშენებლობა ასევე ეკლესიის მიმდებარე ტერიტორია დიმიტრი თავდადებულის და ბესიკის ქუჩის კუთხეში დიახ ამისათვის დიდი მადლობა და თხოვნა იქნება ასეთი როგორც ერთ-ერთი ბათუმელის შეიძლება უბანი ასე თქვა სამაჟორიტარო უბანი ჩემი არ არის მაგრამ და შეიძლება ეს შეკითხვა თქვენს მიმართაც არ იყოს საპატრულოს შეიძლება უფრო ეხებოდეს და ამავე დროს პარალელურად მერიას აი ძალიან გთხოვთ ნუ მერის წარმომადგენელს მინდა და გთხოვო და ალბათ ყველა ბათუმელის თხოვნა იქნება კაჩისკების ქუჩა რო არის არსებობს ესეთი გამოთქმა მუნდირის ღირსება ძალისმიერ სტრუქტურებში აი ასეთივე ღირსება უნდა დავიცვათ ჩვენ მუნდირის როცა საქმე ეხება იმ ავტოხულიგნებს რომელთა თარეში ყოველ საღამოს ყველა დღე მიუხედავად სეზონისა მიმდინარეობს დაწყებული კაჩინსკების დასაწყისიდან დამთავრებული აეროპორტის ზარდგეცილანა აეროპორტის იქ აუცილებლად მე ხმად შევღები ამ პრობლემას მითხრეს საპატრულოში რომ ვიდეო თვალია დასათმებიო მე მერიაში მითხრეს რომ ვიდეო თვალი არ ეყოფა დაფიქსირებისთვის და საჭიროა ვიდეო კამერებიო და აი ამათ შორის მოძრაობ მაგრამ გამოსავალი უნდა ენახოს მართლა მუნდირის ღირსების საკითხია საკრებულოსიც მერიასიც ადამიანები ხო შეწუხებულია და ხმაურის გამო ეს ერთი და მეორე კიდე იქნება ძალიან საფრთხო ვითარება რომ ავტომობილები მოხდარა და მოხდება კიდევაც და ერთხელ და სამუდამოდ ეს პრობლემა უნდა დამთავრდეს მერის საკრებულოსაც ისინი ზაფიან მერიამ შეიძინოსო იმიტომ რომ ამას მოკლედ ამ პრობლემას უნდა გადაწყვეტა რომ სიცხვილია მე მაგალითად ვერავინ დაწყდები
მე უბრალოდ დამატებით ვიტყვი ბატონო თავმჯდომარე, რომ ჩვენ მქონდა მოსახლეობასთან შეხვედრა მაგ თემასთან დაკავშირებით, მე როგორც მაჟორიტარს და ვიცემერს როგორც ბაგრატ მანუელიძეს და მაშინ ბატონმა ბაგრატმა თქვა განსაზღვრა ეს დაინახა ეს პრობლემა რთულობად და გადაწყვიტა, რომ უახლოეს მომავალში მოგვარდება, ასე რომ ღვთისმშობლობით ვიმედოვნებ ნამდვილად და ბატონო თემგრო თქვენთან მიმართებაში კიდევ ერთხელ თხოვნა იქნება, რომ ნამდვილად რაც შეიძლება სწრაფად მოგვარდეს აღნიშნული, იმიტომ რომ არის საფრთხე იმისა, რომ ფიზიკური ვიღაცის სიცოცხლის დასრულებით დასრულდეს და შემდგომ რო გართულდება ამ ყველაფრის ლაპარაკის დონეზე მოგვარება. მადლობა თენგო. მოკლედ გადავიდეთ დღის წესრიგით გათვალისწინებულ საკითხებზე. დღის წესრიგი მივიღეთ. პირველი საკითხი არის ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის საკრებულოს გამოკლებული წევრის ადგილმონაცვლეობის ფრიდონ ბრეგაძის უფლებამოსილების ცნობის შესახებ. მოგესალმებით, მოგეხსენებათ, რომ საკრებულოს წინასწარმაზე პირადი განცხადების საფუძველზე საკრებულოს წევრის უფლებამოსილება ვადამდე შეუწყდა ბატონ გელა გვარიშვილს. ბატონ გელა ვინაიდან იყო პოლიტიკური გაერთიანება საქართველოს პატრიოტთა ალიანსიდან, მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად საკრებულოს წევრის უფლებამოსილება უნდა იქნეს ცნობილი იგივე პარტიიდან რიგით მომდევნო წევრის. ეს არის ბატონი ფრიდონ ბრეგვაძე, ბატონი ფრიდონი გვესწრება საკრებულოში. აღნიშნულთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ მოქმედი კანონმდებლობის თანახმად საჭირო ღონისძიებები უკვე განხორციელებულია, როგორც ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, ასევე არსებობს 79 ბათუმის სამეფო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის განკარგულებაც და გვაქვს სამართლებრივი საფუძველი, რომ დღეს ვცნოთ ბატონი ფრიდონ ბრეგვაძის უფლებამოსილება. პროცედურა განჭისყრა ჭირდება აღნიშნულ საკითხს. განჭისყრის შემდეგ იგი იქნება საკრებულოს სრულუფლებიანი წევრი. კითხვები გაქვთ რაიმე? აში კენჭისყრაზე დავაყენებ და ჩვეულებრივად იმედია ბატონი ფრიდონი იქნება კონსტრუქციული ოპოზიცია. ეხლა ყოველ შემთხვევაში თქვენი გადასაწყვეტია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმედს ვიტოვებთ და რა ვიცი ვაყენებთ კენჭისყრაზე მომხრე. წინააღმდეგი ბატონო ნოდარ თქვენ არ დაუჭირეთ ხარ უფლებამოსილების ცნობას? რატომ? არა, ხო, ნუ მეც ვიყავი მაგაზე, მაგრამ მადლობთ მიღებულია. ბატონო ფრიდონ გილოცავ. ორ სიტყვა იქნებ გითხრათ ორი სიტყვა მაინც ახალმა კოლ. მაქვე დაბრძანდით და თქვით. ბრძანით. ურმესი მადლობა მინდა მოგიხადოთ ყველას თანადგომისთვის. ეხლა ცოტა ემოციებში ვარ, ეს პირველი დღეა, ზოგიერთებს ვიცნობ აქ, ზოგიერთები გასაცნობია და მე ვეცდები, რომ კარგი მეგობრობა და კარგი თანამშრომლობა შემოგთავაზოთ ყველას, როგორც ერთ-ერთი წევრისა ამ საკრებულოს. დიდი მადლობა. მადლობთ. მეორე საკითხი ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის საკრებულოს რეგლამენტის დამტკიცების შესახებ მუნიციპალიტეტის საკრებულოს ნომერ 34 დადგენილების ცვლილების თავობაზე, რომ საკრებულოს თავმჯდომარეს მეორე მოადგილის შტატის დამატებასთან დაკავშირებით. მოგახსენებთ, სანამ საკითხზე გადავიდოდი, ერთი პატარა პროცედურული განცხადება მომენტიდან ბატონი ფრიდონი უფლებამოსილია კენჭისყრებში მიიღოს მონაწილეობა. რაც შეეხება მეორე საკითხს, ეს არის თქვენი ცით რეგლამენტში ცვლილებები, რომელიც ითვალისწინებს საკრებულოს თავმჯდომარის სტრუქტურაში ერთი მოადგილის თანამდებობის დამატებას. ამასთან ერთად თქვენთვის ცნობილია, რომ თვითმმართველობის კოდექსის მიხედვით იმ მუნიციპალიტეტში, სადაც 100,000 ამორჩეველზე მეტია, კანონმდებლობით შესაძლებელია თავისუფლად რომ იყოს ორი მოადგილის თანამდებობა. ეს მოადგილეები არის თანაბარი რანგის, წარმოდგენილი პროექტის მიხედვით შემოთავაზებულია ვერსია, რომლის მიხედვითაც საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეების ფუნქციები გადანაწილებულია დარგობრივად. ერთი მოადგილის მიმართულება საკურატურო სფერო, ასე ვთქვათ, იქნება ფინანსები, ინფრასტრუქტურა და ეკონომიკა, მეორეს კი სოციალური საკითხები, ჯანდაცვა და განათლება, კულტურა, ტურიზმის საკითხები. თუმცა ეს არ ამოწურავს, ასე ვთქვათ, მათ მიერ განსახორციელებელ საკითხებს. ისინი შეასრულებენ საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობას საკრებულოს თავმჯდომარის დავალებით, ხოლო დავალების არარსებობის შემთხვევაში ერთ-ერთი მოადგილე იქნება საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი. აგრეთვე ისინი შეასრულებენ საკრებულოს თავმჯდომარის ცალკეულ დავალებებს. შეკითხვა შეიძლება თუ? გიცნობთ. თქვენ ახსენეთ, რომ
ერთ-ერთი მოადგილე იქნება საკრებულოს მოკეთ უფროსის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი. მაგრამ თქვენ ეს ზეპირად ახსენეთ, ხო, რომ რაც ჩანაწერში წერია, იქ წერია, რომ ის მოადგილე, რომელიც იქნება ფინანსების და ინფრასტრუქტურის კურატორი, სწორედ ის იქნება პირველი ნომერი და რომც არ იყოს პირველი ნომერი, ის შეასრულებს მაინც საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობას. დიახ, თუ შეიძლება განმარტებას გავაკეთებ. წარმოდგენილი პროექტის მიხედვით დეტალურად არის ეს პროცედურა აღწერილი და გაწერილი. კერძოდ საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობას შეასრულებს ის მოადგილე, რომელსაც საკრებულოს თავმჯდომარე ბრძანებით დაავალებს. მაგრამ პრაქტიკაში და კანონმდებლობით აბსოლუტურად შესაძლებელია, რომ ხო. მაგრამ რომ არ დაავალოს, არის შესაძლებელი და კანონმდებლობით არ არის აუცილებელი ბრძანება გამოიწვიოს. შესაძლებელია ცალკეულ შემთხვევაში სასწრაფოდ წავიდეს სადმე მივნებით ან რაღაც ღონისძიებაზე თავმჯდომარე. ან თქვა თავმჯდომარე გადაყენებული იქნა ვადამდე. ახლა ეს ორი მოადგილე ხო არ იჭუბებენ ერთმანეთს. აქედან გამომდინარე, ერთ-ერთი კანონმდებლობით ძალიან გთხოვთ. დიახ. ეს ანუ ეს არის აუცილებელი ღონისძიება. აქედან გამომდინარე, რომ პირველ რიგში ვამბობთ, რომ ასრულებს ის მოადგილე, რომელსაც თავმჯდომარე ბრძანებით დაავალებს, მაგრამ არის პრაქტიკაში შემთხვევები, თქვათ, არ არის ბრძანება ან გადადგა თავმჯდომარე, ან ვადამდე გადაყენებული იქნა და ასე შემდეგ. ასეთ შემთხვევაში ეს ორი მოადგილე, ასე ვთქვათ, ვერ იჭუბებენ ერთმანეთში და უნდა იყოს კანონმდებლობით გაწერილი ის მოადგილე, რომელიც ავტომატურად შეასრულებს საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობას. ეს არის ის მოადგილე, რომელიც იქნება, რომლის საკურატოროს სფერო იქნება ფინანსები, ეკონომიკა და ინფრასტრუქტურა და რომელიც იქნება პრეზიდიუმში. არა, პრეზიდიუმში რომელი მოადგილე იქნება, ამას საკრებულოს თავმჯდომარე ცალკე ბრძანებით განსაზღვრავს. ანუ ის განსაზღვრავს პირველს. არა, პირველი და მოადგილე მეორე არ არსებობს. აქედან გამომდინარე, საკრებულოს რატო მედავებით? მიკროფონი გაქვს და ჩართე და თქვით სათქმელი. ოღონდ თქვენ ხმა ამოიღეთ და რას ამბობთ? მე ნუ მედავებით ასე პრივატულში რა, გაქვთ საჯარო ტრიბუნა, გამოიყენეთ ერთხელ ცხოვრებაში, ამოიღეთ ხმა, მაინტერესებს. მაინტერესებს. ბატონო სულიკო, ეს აბრაკადაბრა რაც დაწერეთ და რაც არავინ არ იცის, მაგრამ ყველა მედავება. მაინტერესებს. პირველი მოადგილე. როგორ არ არის? პირველი და მეორე წერია. პასუხობთ. პირველი ის არის პირველი მოადგილეო, ხო? არ არის პირველი მოადგილეა. პირველი და მეორე მოადგილეს. არა, პირველი. დიახ, თუ შეიძლება რა, პირველი და მეორე მოადგილეს კანონმდებლობა არ იცნობს. აქედან გამომდინარე, ორი საკითხი დასვით თქვენ. პირველი, რომელი მოადგილე იქნება პრეზიდიუმში, მეკითხებით. პასუხია ესეთი, რომელიც ამ პროექტის მიხედვით არის გაწერილი და შესაძლებელია სხვანაირი რეგულაცია გავაჩინოთ. პროექტი ითვალისწინებს, რომ პრეზიდიუმში რომელი მოადგილე იქნება, ეს გადაწყდება საკრებულოს თავმჯდომარის ბრძანებით, რომელიც როგორ გეკადრება ეხა სულიკო, მოიცა რა. არა, მეკადრება ეხა 2 წუთის წინ ამბობდი, სულიკო, 2 წუთის წინ ამბობდი, რომ თუ კი საკრებულოს თავმჯდომარის გადააყენებენ, არ მისმენ, არასორი მიმართულებით რომ გადააყენონ რა, მისი დატოვებული ანდერძით უნდა იყოს ვინმე? ბრძანებას დაწერს და ის შეასრულებს. სულ სხვა რამეს ამბობ. არ ვამბობ სულ სხვა რამეს. ორი საკითხია ერთმანეთისგან კარგად გამიჯვენ. პირველი, ვინ იქნება პრეზიდიუმში, ეს გადაწყდება ბრძანებით და მეორე, ვინ იქნება მოვალეობის შემსრულებელი, ეს იქნება ბრძანებით განსაზღვრული და თუ ბრძანება არ ასრულებს, ის მოადგილე, რომელიც იქნება, რომელიც საკურატორო სფერო იქნება ფინანსები და ეკონომიკა. ის იქნება პირველი. პირველი მოადგილე არა, მოვალეობის შეცვლა ზის. ლაშაც არა, შეცვლა არ შეცვლაზე არ არის, ზოგადად წესებზეა, რომელიც ისე ბუნდოვნად საწავიღეს. თუ იქნება ჩემი კანდიდატი რა თქმა უნდა, მე ვაპირებ, ახლა მე არ სვლა ჩემი. თავმჯდომარის ექსკლუზიური უფლება მოადგილის დასახელება. აქედან გამომდინარე, ანუ რა, კაი, ახლა სულიკო, მოიცა ვერ ვიპოვეს. არა, პასუხობთ, რომ აუცილებელია ეს ჩანაწერი იყოს, იმიტომ რომ ბრძანება, თქვა, თავმჯდომარე ვადამდე გადადგა, ან გადააყენა საკრებულოს. უნდა იყოს რეგულაცია, რომელი მოადგილე, ახლა ორი მოადგილე ხო არ იჭუბებს, არამედ შევას პირველი და მეორე, რახან რანგირება არ არსებობს, აქედან გამომდინარე რეგულაცია აუცილებელია, ვინ შეასრულებს მოვალეობას. მაშინ კითხვა მაქვს ბატონო ირაკლი, რახან მოიაზრებთ ბატონ ლაშას და ბატონი ლაშას მოგეთ დასახელების ექსკლუზიური უფლება გააჩნია საკრებულოს თავმჯდომარეს, ეს კანონით ასეა. და ყველამ თქვა და მეც ვიტყობა რეგულაცია. ხო, კი ბატონო, მე არასდროს არ ვიცოდი, ეგ მოვიგე, ახლა გავიგე და ამიტომ მაინტერესებს თქვენი აზრი. რომელი კანდიდატი მიგაჩნიათ უფრო ფინანსებსა და ეკონომიკასა და ინფრასტრუქტურაში გარკვეული ამ ორ ადამიანს შორის, ირაკლი ჩავლეიშვილსა და ლაშა სირაბიძეს შორის. მაგას მოგახსენოთ მომდევნო სტომაზე, როცა
როდესაც დავასახელებთ მეორე კანდიდატს მოადგილის თანამდებობაზე. თუ ასე იყო, ყველა მიცოდით, ყველაფერი დღეს გამოგეტანათ, მაინც გაგაქვთ თურმე გადაწყვეტილება და ვინ იქნებოდა შესაბამისად გავაკეთებ, რაც შეეხება პრეზიდიუმს, ბატონი ირაკლი ჩავლეიშვილი ზის შემდგომი და იქნება ეს ადამიანი. აი, მაშინ კიდე ერთი არ მაქვს ახლა, არც ლაშას არ აქვს მაგის პრობლემა. კაი, კურაციის ჩვენ უფრო ვქნით ვიდრე ეს ორი ადამიანი. მაშინავლაკ როგორმე შევჯერდები, ვინსაც დაჭდები. ბოდიში, მაშინ საკრებულოს წევრებთან მაქვს კიდე ერთი კითხვა. ბატონო ირაკლი, ჩვენი უფლებამოსილებები დღითი დღე შეამცირა, რაც ერთი წელი მიდის, მოკლედ თვითმმართველობის კოდექსი ძალიანად არა, მომისმენთ. რაც კიდე დაარქვი რა. მოკლედ, ჩვენი უფლებები შემცირდა და შემცირდა. ეხლა მაინტერესებს თქვენი საკრებულოს წევრი, მეგობრების, კოლეგების აზრი, რა ვერ გააკეთა ცვლილებებამდე საკრებულომ ისეთი ამ კურაციის და კონტროლის სფეროში, რასაც ახლა შემცირებულის დროს ცოტა მეც დავიბენი მე მგონი. მოკლედ, როცა შემცირდა უფლებამოსილებები, რატო გვინდა რითი ხსნით შტატის დამატებას? კობა, მე გიპასუხებ გინდა? რითი ხსნი? არა, მე შენი პოზიცია გასაგებია ერთ მნიშვნელოვანი იქნა, მაგრამ მაინტერესებს დიმა დარჩია ცუდად მუშაობს. დიმა ცუდად მუშაობს. მე არ ვიცი შენი კოლეგები როგორ გაფასებენ, რატო გჭირდება ზევიდან კურატორი, რომელსაც კიდე ზევიდან კურატორი ეყოლება საკრებულოს თავმჯდომარის სახით. მაინტერესებს ჯერ ერთი 14 წლის 14 ივლისს როგორ უფლებამოსილების ცნობა როცა მოხდა 2014 წლის 14 ივლისს მაშინ ოპოზიციამ თხოვდით მეორე მოადგილეს, ხო? და მაშინ დათვლილი ქონდა თუ აი საჭირო იქნებოდა თუ არ იქნებოდა? ოპოზიცია ითხოვდა რომ ოპოზიციას კონდესო ადგილიო. ეს ცალკე საკითხია კიდე. ხომ მოვითხოვეთ ბატონო გიორგი? ოპოზიციონერი მთხოვდა მე მაგას, თქვენ თავი არ მიგულისხმევთ. კი, გთხოვდით. ჩვენ მაშინ დავაყენეთ საკითხი, მე მართლაც მაინტერესებს პასუხი იმასთან დაკავშირებით, რომ თუ მაშინ აუცილებელი არ იყო დღეს რატო დარჩა ბატონმა კობამაც დასვა ეგ საკითხი და დარჩა აუცილებელი, ხო? და მაშინ არ იყო აუცილებელი? იყო. აი ამასთან დაკავშირებით ხო ვერც ვერავინ ვერცემს პასუხს. მეუბნებათ ზუსტად ოპოზიცია მაშინ მე ბატონი კობავი გულისხმეთ, თქვენ არ მიგულისხმეთ. არა მარტო თქვენ რომ შტატი დაგვემატებია მეორე მოადგილი. მე პირიქით გიბრუნებ კითხავს, მაშინ თუ იყო თქვენი მაშინ ოპოზიცია ითხოვდა როცა უფლებამოსილებას არ წვეთ თქვენი რა უნდა გაგეკეთებიათ სამომავლოდ? ბატონო ირაკლი, ოპოზიციისთვის ითხოვდა კვოტას, კვოტირების არა ბატონი, უბრალოდ ქალბატონი ნო კი არის ოპოზიციონერი კომისიის ხელმძღვანელი. არა, მოადგილეზეა. მოადგილეს ითხოვდა ერთი მოადგილე იყოს ოპოზიციიდან. ეს იყო მაშინ ფორმა თქვენ თუ ამისა კომისიის ხელმძღვანელია ხო ქალბატონი? კაი, ეხა იქ ეგ არის გამოსავალი? კი, რა მუშაობა. ლაშაზე კი არა საუბარი. რატო ბერავთ თანამდებობის პირებს? მაინტერესებს. ვერასრულებს დიმა დარჩია ან თენგო აფხაზავა ვერასრულებენ თავის ფუნქციებს. როგორ? აქ არ არის საუბარი დიმა დარჩია და თენგო აფხაზავას კურაცია და კონტროლი. აბა რაზეა მაგიწერია რეგლამენტის პროექტში რომ ორი მოადგილე მუნიციპალ აღმასრულებელი ორგანოს კი ბატონო, დიმა დარჩიას უჭირს დღეს, კომუნიკაცია უჭირს, კონტროლი უჭირს, თუ რა უჭირს ასეთი რომ კიდე ზევიდან ხელმძღვანელი უნდა ყავდეს მეორე მოადგილის სახით და იმ მეორე მოადგილეს და პირველ მოადგილეს ყავდეთ თქვენ როგორც ზემაკონტროლებელი პერსონა. ამიტომ ძალიან გთხოვთ ამიხსენით რა უნიკალური საქმიანობა უნდა გასწიოს პირველმა და მეორე მოადგილემ კურაციის სფეროების მიხედვით, იმიტომ რომ დღეს მოადგილეზე მკაფიოდ წერია კანონმდებლობითაც, რომ მას აქვს მხოლოდ ხმის დათვლის ფუნქცია, გამოცხადების უფლებაც არ აქვს. თქვენ უნდა გამოაცხადოთ ბატონო ირაკლი. მან უნდა დათვალოს, დაგიწეროს ფურცელზე და გითხრას მომხრე ამდენი წინააღმდეგები დამთავრდა. მეტი უფლება არ აქვს. მეტი კანონით არა, ბოდიში. კანონით არის ეს ფუნქცია. მეორე ფუნქცია ეხლა ცდილობთ. თქვენ ეხლა ცდილობთ მაშინ ასრულებს მოვალეობას. ბატონო ლევან, არ არის მართალი, რასაც მე ვამბობ. თუ შეიძლება ბატონო თქვენ ეხლა ცდილობთ აწიოთ კურაციის დონეები მიაბათ, მოაბათ კანონის საწინააღმდეგოა კურაციის სფეროების ჩამოყალიბება. კანონს დაარღვევთ, გეუბნები კიდე ერთხელ. არა, კანონს არ შეიძლება მორალზე რო არაფერი მადლობა. თუ შეიძლება მე დიდი ხანი არის ის ველოდები, ბატონო გობა, ხა იცით რა არის დიდ ბოდის ვიხდი ასეთ შედარებისთვის, მაგრამ ერთი და იგივეს ატრიალებთ ხუთჯერ. გასაგებია ერთხელ რო დასვამ შეკითხვას, გასაგებია. მე გააგცემთ
ახლა თქვენთვის თქვენს არ პასუხობთ ბატონო ჩაბა და არ ჭირდება ბატონო ყობას ადვოკატი. მე მინდა გითხრათ ასეთი რამ. თქვენ მოგეხსენებათ რომ თვითმმართველობის კოდექსი არის ძირითადი კანონი რომლითაც თვითმმართველობას სარგებლობს. თუ იმ მიდგომით ვისარგებლეთ რომლითაც თქვენ აკეთებთ აპელირებას ბატონო ყობა გამოდის რომ ვეთანხმებით თავმჯდომარეს საერთოდ არაა საჭირო მოადგილე. ეს ერთი. მეორე თუ ჩვენ ცოტა წინ გავიხედავთ და ვიცით რომ 2016 კანონით ვარ ღვე კანონში ყოველდღია მეორე მოადგილე მე თქვენ როცა საუბრობდით მე საერთოდ ხმა არ მომიღია და ეხლა ეს ელემენტარული ეთიკის საკითხია რა ბოდიშვილი. მე მინდა თქვენ გითხრათ რომ ფისკალური თვალსაზრისით ძალიან მალე მზადდება პროექტი, რომლითაც ქალაქ ბათუმის ბიუჯეტი გაიზრდება გაცილებით მოცულობით იქნება. იმიტომ რომ საშემოსავლოს ნაწილი დარჩება თვითმმართველობებს. შესაბამისად, კათანაბრებითი ტრანსფერის ფუნქცია მოიხსნება და აბსოლუტურად სხვა ფისკალური, პოლიტიკური დამოუკიდებელი ერთეული ხდება თვითმმართველობა. ამ ყველა პროცესიდან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ მიზანშეწონილი არის იყოს მეორე მოადგილე და გადანაწილებული იყოს ფუნქციები. მოადგილეებს შორის. ამ ორ მოადგილეს შორის. გარდა ამის, თქვენ უნდა ჩაგერიოთ ფუნქციებში, ესე გამოდის, ბატონო თენგი. მე ვერაფერს ვერ ვხედავ ჩემი ფუნქციების ჩარევის. ინფრასტრუქტურა, ჩავლეიშვილს და აკურაციაზე ამბობთ. მერის შემოუვა მეტი ფულიო და ამიტომ საკრებულოს ჭირდება მეორე მოადგილე მეტი როლი რომ თენგო ცუდად მუშაობ. სუდად მუშაობ. არის გასაგებია. აი სუსტად ამაზე საუბრობდი ჩემო ყობა რომ ნახევარსაათში ხომას ვერ დავამთავრებ. სუდად მუშაობ კომისიები მაინტერესებს. შენი პოზიცია გასაგებია. ჭირდებათ ვინმე ხელმძღვანელი. კომისმინე ყობა რა ეხა. გასაგებია კითხვები. და დაელოდეთ ჩვენ გვაქვს ესეთი ხედვა, გცემთ პასუხს. შესაბამისად დადგება საკითხი მე კენჭის ხაზზე თუ დაუჭერთ ხარ, დაუჭერთ, არ დაუჭერ და დაუჭერთ. თქვენი გადასაწყვეტი. რაზე ჩამოყალიბდით ბატონო? რაზე ჩამოყალიბდით გამიზიარეთ? ანუ თქვენ აპირებთ. კაი დააყენე კი ბატონო. აგერა თქვენი სამუშაო კაბინეტი როგორც მოიხსენიეთ და თქვენ იმუშავეთ მასში რა. ალო ბატონო გომა თქვენ რო დაგასახელოთ ბატონო გომა მოადგილეთ მაშინაც არ დავუჭერთ. ნაბდეგი ვიყავი და ვიქნები ყოველთვის. გაბერილი შტატები. ბოლოს რიგში არიან რა ისი ნოდარ. დიახ ალბატონო ნატალია. ძალიან გთხოვთ მოკლედ ყველა ირაკლიც სიტყვის და ვერე ნოდარიც. უბრალოდ მინდა ჩემი დამოკიდებულება გამოვხატო შემდეგი ფრაზის მიმართ, იმიტომ რომ ხშირად ისმის ბატონიკობა განსაკუთრებით ხშირად ახსენებს და არა მხოლოდ ბატონ ბოდიში ოპოზიციურ ნაწილი იმ უფლებების შეზღუდვაზე, რომელიც საკრებულოს ჰქონდა და აღარ აქვს და ასე შემდეგ. მე მიჩნდება განცდა რომ საკრებულოს წევრებს დიდი ჩემი ღრმა პატივისცემა კიდევ ერთხელ მინდა დავადასტურო, მაგრამ გიჩნდებათ განცდა რომ გავლენების ხელიდან გაშვება არ გინდათ და ზუსტად იმას ვღებულობთ, რაზეც საუბრობთ ბატონოკობა, კურატორის კურატორი და ზედამხედველის ზედამხედველი. თქვენთვის არავის არ ჩამოურთმევია იმის უფლება, რომ თუნდაც ბიუჯეტის ნაწილში აკონტროლოთ, ზედამხედველობა გაუწიოთ, შეისწავლოთ და საქმიანობას თვალყურივადევნოთ ქალაქის მასშტაბით. არა ამისთვის აუცილებელი გინდა თუ არა წონიანი სიტყვა იყოს რაღაც აუცილებლად თითოეული ჩვენთაგანის. ჩვენი ყველას ერთად აღებული გადაწყვეტილება არ პირიქით ძალიან კარგად ვცნობ რომ მაქვს ეს უფლება და შემიძლია გავეცნო და თუ მაგ საწინააღმდეგო გვას ესე მეორეს ვაკეთებთ, ხო? ანუ არავის არ ჩამოურთმევია ჩვენთვის ეს უფლებები, რომ უფრო მეტი კურაცია გაუწიოთ და დღეს უფრო მეტი კურაციისთვის ვამატებთ მოადგილის შტატს. მეტი კონტროლი აღმასრულებელს, ხო? კი ბატონო. არავის არ ჩამოურთმევია ჩვენთვის ეს უფლება, მაგრამ მაინც დიდი მადლობა, დიდი მადლობა.
ერთ ქალბატონო ნატალია, მარტივი კითხვა. ერთი სფერო მითხარით, აი ხა თქვენ, როგორც საკრებულოს წევრმა, რომელშიც შეგიძლიათ თქვენი ინიციატივის დაყენება. კაი, რომელი? ბატონო თენგი, თქვენ ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი ეს არის ბიუჯეტი, რომლის მიღება სხვა შეკითხვაზე თვითონ პასუხობს რა. რა დაასრულე, დასრულებულია კითხვა. გადაწევდოთ? აი კანონმდებლობის არ შეგიძლია რა თქმა უნდა. ხო და მაინტერესებს ქალბატონო ნატალია. არ ნიშნავს რომ ინიციატივას ვერ აყენებ. რეკომენდ აი ბატონებო იბა კანონში წერია ყობა რა გინდა ხა კანონის შესწორებას მე მხო. ამ დარბაზში ითხოვ კანონის შეცვლას. კომენდატორი რო ხარ? კითხებოდი დარბაზში გრეიდერი ეს ადამიანს არ უნდადეს საკრებულოს როლის გაძლიერება, რა ვიცი შენგან ზოგადად. არ გეხა დამთავრდა, ამოიწურა უკვე. შენი დრო საუბრის ბატონოკობა ამ საკითხთან დაკავშირებით ამოიწურა სხვა საკითხებზე, კი ბატონო, შეიძლება ისაუბროთ შემდეგ. მიუცეთ სხვას. გვარ შეგესალმებით. ბატონო თამას, თქვენი პოზიცია ბატონო თავმჯდომარეო, დიდი ხანია ვითხოვ სიტყვას თუ შეიძლება. არ მოგცემენ, მე მეკითხები ბატონო ირაკლი. მაგათ კითხე სიტყვა აიღე მაგათგან. მე მგონია მომცემენ უფლებას ჩემი კოლეგები, იმიტომ რომ ზოგადად გვიყვარს ერთმანეთთან კომუნიკაცია შიდა მაინც. რამოდენიმე მიმართულებით მინდა ჩამოვყალიბდეთ ბატონო თავმჯდომარე, პირველ რიგში მინდა ალბათ ყველა ვიცით, მაგრამ საჭიროა კიდევ ერთხელ გავსაზღოთ ერთი მომენტი, რომ მოადგილეობა ეს არ არის უმრავლესობის გამოგონილი დამატებითი, ანუ თვითონ კანონი გვეუბნება, განგვისაზღვროს კვოტას, რა შემთხვევაში შეიძლება მუნიციპალიტეტს ზოგადად ყავდეს ორი საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე. აქედან გამომდინარე, თავისთავად ვინც არის კანონის ავტორები, ალბათ ხვდებით იმასაც, რომ ეს ციფრები და ეს ყველაფერი რაღაც ფანტაზიის ნაყოფი არ არის და ის საჭიროებაზე არის გათვლილი, რომ რამდენი უნდა ყავდეს ამომრჩეველი, რამდენი უნდა ყავდეს მოსახლეობა, რომ ყავდეს მეორე მოადგილე. ანუ იმ თავითვე არსებით საჭიროებაზე დავიწყებთ მსჯელობას, მივხვდებით რომ კანონში შემოქმედა ჩათვალა რომ თუ იქნება ორი მოადგილეს პირიქით არ იქნება ცუდი და იქნება კარგი მუნიციპალიტეტის ეფექტური მუშაობისთვის. ეხლა რაც შეეხება მეორე საკითხთან კურაციის და კურაციის საკრებულოსაც ერთი მოადგილე ყავს და ბათუმსაც ეხლა თუ შენ თუ მაგას უყურებ კი ხო ეგ მუნიციპალიტეტში ერთი მოადგილეებია და მე დარწმუნებული ვარ ბატონო თავმჯდომარე. პასუხისმგებლობა ერთია, ზოგადად გაბარიტები ერთია, ქალაქის ამომრჩევლები, მოსახლეობის რაოდენობა, ბიუჯეტი, აჭარის ნაერთი ბიუჯეტი ავტონომიის რესპუბლიკის ნახევარი მუნიციპალ ბათუმზე მოდის. კი ბატონო, თუ შენ მაგას მაშინ ესეც არა საჭირო. აიღეთ ეს კამი. დარწმუნებული ვარ ბატონო თავმჯდომარე, რომ ბატონიკობა მაგას ხვდებოდა, უბრალოდ საჭირო კიდევ ერთხელ დემონსტრირება. მოდის რა. ამდენი ამ ხელა გამოწვევების ფონზე, როცა ბატონი თენგიზი ამბობს, რომ უმილიონესი ბიუჯეტები გვექნება და რაღაცა ზე მგერითი თანხები წამოვა, მოადგილე არ არის. მოადგილე არ არის, ბათუმის მერის მოადგილე არ არსებობს ფინანსების დარგში. ზებგერით მილიონებზე ლაპარაკობს ეს კაცი გამაგებია. ვინ უნდა აკურატოროთ პერსონები არ არის დანიშნული, ავტოპილოტზეა ყველაფერი გადართული. ასე ავტოპილოტი დააჭირა ვიღაცა და მიდის. თქვენ კი არ უნდა დანიშნოთ ბატონო ირაკლი. მაგაზე უნდა მოთხოვოთ მერს რომ 3 და 4 თვეა რომ ქალაქს ვიცემერი არ ყავს ფინანსურ დარგში, კურაციაში, ხო, ნუ კურაციაში. საერთოდ თუ იცით, საშემოსავლო რო დარჩება ქალაქში ეს. აი, არ მინდა ბატონო. არა, მართლა გეკითხებით, იცით? გვინდა ეხა. პროფესორი ვარ, დიახ, შენ გაგაცხობთ, პროფესორი ვარ და ბატონია მაგიდა. საშემოსავლო რა იგი არის და ლაპარაკობთ. არ მაქვს პრობლემა ბატონო თენგიზ. მე მინდა რომ ქალაქს ყავდეს ვიცე-მერი ყავდეს ქალაქს. რაღაცა არ იცი, არ უნდა ელაპარაკო იმაზე რა. არ ვიცი რომ ქალაქს ვიცე-მერი არ ყავს. არ იცი რა არის საშემოსავლო და რას ნიშნავს რო დარჩება ქალაქის ბიუჯეტი. მაგაზე არ ვდაო. ბატონო, არ გედავებით მაგაზე. მადლობ ჯაბათი. ბატონო თენგიზ, ერთი შეკითხვა მაქვს. საშემოსავლო რო დარჩება ბათუმს რა ჩვენ საკრებულო რა ამას კურაციას გაუწევს საგადასახადო და გაუწევს მერია. შემოვა და ბიუჯეტში თანხები საიდან შემოდის და რომელი მიმართულებები იქნება ჩაწერილი, მაგას რა მნიშვნელობა აქვს? საშემოსავლოდანაა შემოსული, ქონების გადასახადიდანა თუ საიდან შემოდის ფული? ნუ პრობლემა რაში გამოიხატება? ჩვენ ნახულობთ ბიუჯეტს და საშემოსავლო იქნება გათანაბრებითი ტრანსფერი და არ იქნება დამოკიდებული. ამოვარდება გათანაბრებითი ტრანსფერი და ჩაჯდება საშემოსავლო რა, მე რა პრობლემაა? თამაში ბატონოთებოს სხვა. არა, განსხვავებას კი ვხედავ, მაგრამ ჩემთვის ვერ ვხედავ განსხვავებას ბიუჯეტთან მიმართებაში. მოადგილე რას იზამს გათანაბრებითი ტრანსფერის დროს, მაინტერესებს, რა უფლება ექნება?
მოგწველავ ბატონო თემო. თქვენი პოზიცია ნაცნობია და დაუჭერ არ უჭერთ ხარს მაინც და მადლისა დადგება ეს საკითხი თუ დაუჭერ, თუ არ დაუჭერ ხარს არ გავა იქ მოაკლე და ბატონო ერაკ ნახევარი საათი გელოდებით რა. ამ საკითხთან დაკავშირებით. ვიცი უნდა რაც უნდა თქვა ხა დაახლოებით და. მე და შეხوار გავიდეთ ბატონო ერაკ თავდასხმული ლაპარაკი. ბატონო. სამართლებრივად ბატონო ერაკ რაც ჩამოაყალიბა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ვეთანხმებით ასე წერია კანონში და მისი ციტირება მოახდინა, მაგრამ რაც შეეხება მეორე მხარეს თუ რატომ ინიშნება ბატონმა კობამ დასვა შეკითხვა თუ რატო შემოდის მეორე მოადგილის შტატი, მე მაქვს მარტივი პასუხი აღნიშნულთან დაკავშირებით. როგორც მოგეხსენებათ, ჩემი ინფორმაციით მოახლოებული არჩევნები საპარლამენტო და ის მოადგილე, რომელიც მოადგილე დღეს არის შიდა კუხნაში შეიძლება ასე ითქვას წარდგენიდან განხილული ქართული ოცნების მიერ, ის ადამიანი ასრულებდა პარტიის ქალაქის ორგანიზაციის ხელმძღვანელობას, დღეს ის აღარ არის პარტიის ხელმძღვანელი და ელოდებიან არჩევნებს, სადაც ჩემი ინფორმაციით დაინიშნება ირაკლი ჭეიშვილი და კომპენსირება მოხდა იმისა, რომ როდესაც მოხსნეს ბატონი ლაშა აღნიშნული თანამდებობიდან მას დავამთავრებ რა ბატონი ლაშა დავამთავრებ რა ცოტა ხანში აღარ შეასრულებ მაშინ კი დავამთავრებ ბატონი თემურს ზუსტად ორ კვირაში ეს მოსაზრება ეგივა ბატონო გიორგი კირთაძის მოსაზრება იყო რომ პარლამენტში მივდივარ და ოცნება უნდა დარჩეს ის მოვალეობის შემსრულებელი ზუსტად მაშინ როცა საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა ვინ იქნება პირადი მოტივი გამოძრავებს აღნიშნული საკითხის და შტატის დამატებასთან დაკავშირებით და პირადი მოტივებიდან გამომდინარე ბიუჯეტი როგორც გინდა თქვენ ისე იყენებთ. ეს ერთი და ეს არის პასუხი იმისა თუ რატომ შემოდის მეორე მოადგილე ქალაქ ბათუმის საკრებულოში. და მეტი არაფერი არც სამართლებრივი, არც რაც ჩამოაყალიბა ბატონმა ირაკლიმ, უბრალოდ არის ის რომ ბატონი ლაშა უნდა დაგვაყოფილდეს თანამდებობა. ანუ თქვენი მოსაზრება და კირთაძის მოსაზრება ესე იგი ერთმანეთს არ ემთხვევა, შევთანხმდით. ე ბატონო, აი შევთანხმდით. ანუ გიორგი სხვა რამეს ფიქრობს, რატომ ამატებთ მოადგილეს ფიქრობს იმას ციტირებას ვაკეთებ, რაც კომენტარი გააკეთა სატელევიზიო ტელევიზიის საშუალებით, რომ მე მივდივარ პარლამენტში და ამიტომ მოადგილე ჩემი ვინც იქნება ოცნებიდან ის შეასრულოს მოვალეობას. და მცდარი, იმიტომ რომ საერთოდ არ ჭირდება მოადგილე მეორე, თქვა იგივე თუ ჩავლეიშვილი არ უნდა ყოფილიყო რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი, საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი, ნებისმიერ რიგით დეპუტატი შეიძლება იქნას დაყენებული ფრაქციის მიერ და იქნას არჩეული. ანუ ეს არის საერთოდ მოადგილეთ? არ, თავმჯდომარეს საკრებულოს. კი ბატონო. შენ ნებისმიერი ოცნების პირობითად ფრაქცია დაასახელებს პირობითად ვამბობ რა დიმა დარჩიას ან პირობითად ვამბობ ლევან კინწურაშვილს და უმრავლესობით იქნება არჩეული. საერთოდ არ არის საჭირო ამ შემთხვევაში უბრალოდ აუცილებელი მოადგილემ შეასრულოს. ანუ ეს ჩამოაყალიბა შემდეგი რედაქციით ბატონმა გიორგი კირთაძემ, რომელიც იყო 7 წელი საკრებულოს თავმჯდომარე და მეტნაკლებად ჩემზე მეტი გამოცდილება აქვს ამ საკითხებში და პრაქტიკა. მეორე სხვა მოსაზრება აქვს ბატონ ნოდარ დუმბაძეს. ახლა გაჩნდა სხვა მოსაზრება, რომ თითქოს კომპენსირება კეთდება და რაღაც კომპენსირება არ ხო და ბარემ გაგვეცი პასუხი, რატომ შვებით ამას? ხო და კი ვლაპარაკობ. ობიექტურად გვიპასუხე. რისთვის გინდა? ზუსტად ნახავ ორ კვირაში. რა მნიშვნელობა აქვს? ჩვენ ვერსიებს შეიძლება ეგრეც იყოს, ან არ იყოს ეგ ჯერ გადასაწყვეტია, მაგრამ ამ მოადგილეობას არ ამ ბატონო ირაკლი, ჩვენ კრიმინალია ხო? რას? თქვენი ფრაქციის პოზიცია სხვა იყო და ეხლა სხვა ამეთი კიდევ გეუნები. კარგი, მალო მისაღებია. ჩვენი პოლიტიკური ოპონენტები ბატონო ირაკლი ვერ დაშორდნენ იმ მეთოდებს, რომლითაც თვითონ ხელმძღვანელობდნენ. სცენარებს, რაღაც პიესებს თვითონ წერდნენ და გონიათ დღესაც ასე იწერება და ამ სცენარების მიხედვით. ჯერ დავიწყოთ იქედან, რომ საზოგადოება მართლა შეგხათ შეცდომაში, როდესაც საუბრობთ ამ კონკრეტულ პირებზე, იმიტომ რომ ჯერ ცვლილებები არ განხორციელებ რო ჩავთავთ ერთი შენ.
ბატონი თავმჯდომარის უფლებამოსილებაა და გააჟღერა უბრალოდ თქვა მე მინდა. ბატონო დავით და მე დავაყენებ კენჭისყრას. მოგესალმებით ძვირფასო კოლეგებო, ბატონო თავმჯდომარე. ეხლა რაც აქ ხდება, ნამდვილად მარაზმია. 20 ჯერ და 30 ჯერ გამოსვლა ერთი და იგივე პიროვნები. გამოვიდეთ, დავაფიქსიროთ ჩვენი წინადადება და ვუყაროთ შემდგომში კენჭი. ოპოზიცია გასულ წელს ითხოვდა 1 წლის უკან, რომ მეორე მოადგილის შტატი დამატებულიყო. მაშინ არ მოხერხდა ეს და გული დაგვწყდა ყველას. წინასაკრებულოს ყავდა მოადგილე. მე მაგალითად ვფიქრობ, რომ არაფერი არ შავდება იმით, თუ საკრებულოს ეყოლება მეორე თავმჯდომარე. ბატონი ლაშა იქნება ეს, ბატონი ჯაბა იქნება თუ ნოდარი იქნება, ამას დღეს ჩვენ არ ვწყვეტ. საერთოდ ჭეშმარიტება კამათში იბადება, მაგრამ ეს კამათი არ არის. ამიტომ მე წინადადებით შემოვდივარ, ყველამ გამოთქვა თავისი აზრი, დავამთავროთ გამოსვლები და ვუყაროთ კენჭი. კენჭისყრას დავაყენებ, კი ბატონო. ყველამ იმაზე მეტი ისაუბრა, ვიდრე კანონით ეკუთვნით. ესე ვთქვათ. всё, დავასრულეთ ამ თემას საუბარი. მეორე საკითხს ვაყენებ კენჭისყრაზე, შესაბამისად. მოხდება მე გაირკვევა ვინ უჭერს ხარს და ვინ არ უჭერს და ამიტომ ხელი ძალიან გთხოვს ხელის აწევან უგეზარებად რომ დავთვალო. გადაათვალეთ. ისე ქალი რო ჩაგეწერათ, ერთი მოადგილე არ იქნებოდა ცუდი ბატონო ირაკლი. ბატონო ირაკლი. ამსედა თუ სიითი შემოდგება, რეგლამენტში სულება. სულილებით შევიტანოთ. სიითი შემოდგება. ბატონო ირაკლი. არ გაინტერესებს. არა, ერთი ინიციატივა. არ გაინტერესებს. თუ შეიძლება ჩავწეროთ, რომ ქალი იყოსო მოადგილეო და გენდერული რაღაც გამართლებას მაინც იპოვოს. არ გაინტერესებს ამდენი ხმა საჭირო, რომ კარგად დავთვალოთ მე. და სიითი შემადგენლობის უმრავლესობა საჭირო. მე ვიცი რომ რეგლამენტში ცვლილება სჭირდება სიითი უმრავლესობა. აი მანამდე ჩვენ უნდა ხო ბატონო თემო სიითი შემადგენლობა. აი იურისტი ხარ. სულიგო რასთან გვაქვს ადგილი, ხან ერთს ამბობ, ხან მეორეს ჩამოყალიბდე ახლა. რამე არაა ხო? აი რამე არაა, და ჩაწერე გეიარე წად. ესე იგი, ინიციატივა გაქვს ბატონო ირაკლი. დიახ. ქალი წევრი რო ეწეროს. არა. რატო? ტანაკობა არ უნდა ნინო ბერაძეს ეს მოადგილეობა და გამართლოთ მეორე მოადგილე გენდერული. აუჩენ დაუჭერ მხარს. მაშინ დაუჭერ მხარს. ქალი ჩაწერეთ და მხარს დაუჭერ. ხო ხედავთ, აი ჟურნალისტებმა დიახ. დიახ, იმიტომ რომ ქალთა ჩართულობაც, ქალთა ინტერესით ყველანაირად მაგ შემთხვევაში შეიძლება დაუჭირო მხარი. ბატონო კობა, თქვენ შემდეგ არის ქალბატონი, მე ვარს ვიტყვი მოადგილეობაზე, შემოუშვით ის ქალბატონი და მე დაუჭერ მხარს. თუ მას ეგინდა. რას მეუბნები ვერ მე? ნუ ამ შემთხვევაში არიზდება საბიუჯეტო ხარჯები. ამ შემთხვევაში არიზდება უსაქმურთა ჯგუფი. როდესაც ეს არის მალო დავაყენებ კენჭისყრას. სიითი უმრავლესობა რამდენია? ადლობ, ობა. სიითი უმრავლესობა რამდენი ადამიანია საკრებულოში? 13, ხო 25-ის ნახევარზე მეტი 13 არა? არა, ნახევარზე მეტი? ხო, ეგ აბა რამდენზე მეტი? 13 ხმა ჭირდება? სულიგო, ეხლა ბოდიში რა. ხანისი ამბობ, ხანასი ამბობ, მასე არ გამოვა. მაშინ თუ კიდე რეგლამენტში დავამატოთ სულება თქვა, რასაც უმრავლესობა იტყვის, ის იყოსო სულ ერთია რამდენი ხმით. ალბათ როგორც გინდათ ისე გესმით თუ ვერ გავიგებენ ამ. მე 7 ჯერ ვიმეორებ. არ ჭირდება სიითი შემადგენლობის უმრავლესობა, ჭირდება დამსათა უმრავლესობა. ანუ დღეს ესწრება 21 დეპუტატი ასე ვთქვა და საკმარისი არის 12-ის მხარდაჭერა. არ აქვს რამე განსაკუთრებული ასე ვთქვა განსხვავებული.
რეგლამენტში ცვლილება ჭირდება დამსწრეთა უმრავლესობა, მაგრამ არანაკლებ 1/3. ანუ იგივე ჭირდება როგორც სულიკო. ხო. სულიკო. ადროთემ. ბოდიში, უკაცრავად. თქვენ გიყვართ რეგლამენტის კითხვა. უკაცრავად. თუ შეიძლება ეს არის პრინციპული საკითხი. უკაცრავად პრინციპული საკითხია და კენჭისყრის წინ ფრაქცია თავისუფალი დემოკრატები ვითხოვთ შესვენებას, იმიტომ რომ გადავამოწმა ეს კაცი რამდენად ჭეშმარიტებას ეს კაცი ტყუილს ამობს სახში წავად. ხობა. მე გაძლევ მაგის პირობას. კი ბატონო, 5 წუთში აქ იყავით მაშინ 5 წუთიანი. 5-იანი უწევ